კიკბოქსინგის ამომავალი ვარსკვლავი გურჯანელი ნიკა სიბაშვილი მსოფლიო ჩემპიონი გახდა იტალიის დედაქალაქ რომში. K1 წესებით გამართულ ასპარეზობაში მან ყველა მეტოქე დამაჯერებლად დაამარცხა და თავის წონაში პლანეტის უძლიერესის ტიტული დაისაკუთრა. ტრიუმფატორ სპორტსმენს მშობლიურმა გურჯანის მეოთხე საჯარო სკოლამ დასამახსოვრებელი და საზეიმო დახვედრა მოუწყო. პირველ რიგში ნიკას ულოცავ გამარჯვებას. ძალიან ვამაყობ მისით. ის არის ჩვენი კლასელი. კიდევ ულევ წარმატებას ვუსურვებ ამ სფეროში და სულ ბედნიერი და ჯანმრთელობას ვუსურვებ. მინდა რომ ბედნიერი იყოს ჩვენთან ერთად. ჩვენ მოუწყეთ ეს შეხვედრა მას გამარჯვებისთვის. მიულოცავ ნიკოლოზ სიბაშვილის გამარჯვებას, მსოფლიო ჩემპიონობას და მე მიულოცავ გურჯაანის რაიონს საქართველოს, რომ ამ ახალგაზრდამ ძალიან დიდი სიხარული შემოიტანა ჩვენს რაიონში და მიულოცავ ამ სკოლას და ამ პედაგოგებს, მის პედაგოგებს, მის დამრიგებელს, მის კლასელებს და ამ სკოლის მოსწავლეებს, და რომ დღეს ძალიან გამიხარდა, მე მინდა აღვნიშნო, რომ გამარჯვება ერთი და დიდი სიხარულია, მაგრამ აი ამ ბავშვების დახვედრა, გულთბილი დახვედრა და სხვისი სიხარულის გაზიარება, ეს არის ძალიან დიდი აღმზრდელობა და ძალიან დიდი ღირებული დამოკიდებულება მეგობრისადმი და მე აი ეს ვფიქრობ, რომ დღეს ნიკოლოზთან ერთად არის ეს სკოლა და ჩვენი რაიონი გამარჯვებული და თითოეული ბავშვი, რომელმაც გაიზიარა ნიკოლოზის სიხარული. მინდა მადლობა გადავუხადო ჩემს დამრიგებელს, ჩემს სკოლას, გიმნაზიას, ჩემს კლასელებს და მადლობა მინდა გადავუხადო ასევე ჩემს დირექტორს და სხვა, არ ვიცი, ყველას ძალიან დიდი მადლობა. არ მეველოდი ამდენ ხალხს და ამდენ მადლობას ყველას და არ ვიცი, სიტყვები აღარ მაქვს. მადლობა ყველას.